2023 წლის ივნისში Elite Electronics-ის თბილისისა და ბათუმის ხუთ ფილიალში გაიხსნა საქართველოს პირველი Apple-ის Multi AARS ზონა, Apple-ის brand ზონებში განთავსდა სპეციალური სტენდები, რომელიც გამოიყენება მხოლოდ ავტორიზებულ რესელერებთან და აღსანიშნავია, რომ მათი მოწოდება და მონტაჟი ბრიტანეთიდან ჩამოსული სპეციალისტების მიერ მოხდა. Კონკრეტულად, რას გულისხმობს Multi AARS ზონა და რა უპირატესობები აქვს მას ამის შესახებ, ჩვენ სიუჟეტში მოგიყვებით. Oritas 83 წლის მონაცემების მიხედვით, Apple მსოფლიოში ყველაზე გაყიდვადი და მაღალშემოსავლიანი ტექნიკის ბრენდის სტატუსს ინარჩუნებს, რაც თავის მხრივ იმას გულისხმობს, რომ მის პროდუქციაზე მოთხოვნა წლიდან წლამდე იზრდება. Ცხადია, გამონაკლისი არც საქართველოა და აქ Apple-ის პროდუქცია ნამდვილად განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. დღითიდღეს უფრო მეტი ყიდულობს iPhones, MacBooks, Apple Watch-ს თუ სხვა ტექნიკას. Მომხმარებლების უმეტესობა კი მასზე არჩევანს კომფორტული ფუნქციონალების გამო აკეთებს. Საქართველოში Apple-ის ავტორიზებულ რისეილერს კომპანია Elite Electronics-ი წარმოადგენს. Კომპანია საქართველოს 15 დიდ რეგიონში 23 მაღაზიითაა წარმოდგენილი და Apple-ის ოფიციალური პროდუქცია ყველა მათგანში განთავსებულია. მომხმარებლებისთვის უფრო მოქნილი გარემოს შესაქმნელად კი Apple-მა Elite Electronics-ის თბილისის 3 და ბათუმის 2 ფილიალში Multi AARS ზონები განათავსა. East Point, Tbilisi Centrali, Gdanis City Mall, ხოლო ბათუმში გორგილაძისა და ჭავჭავაძის ქუჩებზე არსებული ფილიალები არის ადგილები, სადაც Elite Electronics-ი მომხმარებლებს საშუალებას მისცემს ადგილზე გამოსცადონ Apple-ის პროდუქცია, გაიცნონ და გაიგონ მათი შესაძლებლობები. Ჩვენს დახლებზე ერთ-ერთი პირველი ჩნდება Apple-ის უახლესი პროდუქცია, რის გამოც ფილიალებში წარმოდგენილი გვაქვს როგორც IT და ციფრული მმართველობის, ისე აქსესუარების სრული ასორტიმენტი. 2023 წლის ივნისში თბილისისა და ბათუმის 5 ფილიალში გავხსენით Apple-ის Multi AARS brand ზონა. Ეს არის ზონები, სადაც განთავსებულია Apple-ის სპეციალური სტენდები, რომლებიც განკუთვნილია მხოლოდ ავტორიზებული რესელერებისთვის. მათი მოწოდება და მონტაჟი მოხდა ბრიტანეთიდან ჩამოსული Apple-ის სპეციალისტების მიერ. საქართველოში Apple-ის Multi AARS ზონებს მომხმარებელი მხოლოდ Elite Electronics-ის მაღაზიათა ქსელში შეხვდება, სადაც მათ საშუალება ექნებათ ადგილზე დატესტონ პროდუქცია, გაეცნონ და ისწავლონ მათი შესაძლებლობები. Apple-ის Multi AARS brand ზონების გახსნასთან დაკავშირებით, ჩვენ გადავწყვეტეთ მომხმარებლებისთვის გაგვეკეთებინა საჩუქარი, რის გამოც მხოლოდ ამ 5 ფილიალში გვექნება განსაკუთრებული შეთავაზება. ის მომხმარებლები, რომლებიც TBC ბანკის ვიზა ბარეთით გადაიხდიან Apple-ის ნებისმიერი პროდუქტის შეძენისას, გადახდილი თანხის ნაწილი მათ ქეშბეკის სახით უკან დაუბრუნდებათ. Აუცილებლად უნდა განვიხილოთ ის ფაქტიც, რომ ბაზარზე მომხმარებლების დიდმა ნაწილმა იცის, რომ ორიგინალური პროდუქციის ყიდვისას ისინი მეტად დაცულები არიან. Სწორედ ამიტომ არჩევანს ოფიციალურ პროდუქციაზე აჩერებენ. Ცხადია, არსებობენ ისეთი მომხმარებლებიც, რომლებიც მიიჩნევენ, რომ თანხის დაზოგვის მიზნით არაოფიციალურ წარმომადგენლებთან პროდუქციის შეძენა უფრო ხელსაყრელია. თუმცა ასეთ სიტუაციაში სრულებით მარტივად შეიძლება მომხმარებელი შეცდომაში შევიდეს და ორიგინალი ტექნიკის ნაცვლად შეიძინოს დაბალი ხარისხის ყალბიან არაოფიციალური ტექნიკა. Elite Electronics-ში მომხმარებლებს შეუძლიათ Apple-ის 100% ორიგინალი ტექნიკა, ოფიციალური გარანტიით შეიძინონ. Ამასთან კვალიფიციური ექსპერტებისგან კომპეტენციური რჩევებიც მიიღონ და საჭიროების შემთხვევაში ავტორიზებული სერვის ცენტრის მომსახურებითაც ისარგებლონ.